არის თუ არა დარეალის ჰიდროელექტროსადგურ ის მშენებლობა ისტორიული მდინარე თერჯის ყოფნა არ ყოფნის საკითხი. ჰესის პროექტის მიხედვით 11 კილომეტრიანი მდინარის 90% ჯერ სადერივაციო მილსადენში და შემდეგ გვირაბში უნდა მოერთეს. ელექტროსადრურის მშენებლობის შესაჩერებლად გარემოს დამცველები სტეფან წმინდაში საპროტესტო აქციის გამართვას გერმავენ. გადავარჩინოთ თერგი და დარეალის ხეობა, ასეთი აქციის სლოგანი. ნიშნავს როგორც მდინარე თერგის სიკვდილს, ასევე მთლიანი მდინარის ეკოსისტემის სიკვდილს და დარეალის ხეობის შეცვლას. წვანი ალტერნატივის წარმომადგენელი იმ შედეგებზე საუბრობს, რაც მისივე მტკიცებით დარიალ ჰესის აშენებას მოყვება. 110 მეგავატის სიმძლავრის ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობა მდინარე თერგზე უკვე დაწყებულია. მდინარე თერგი ჩვენთვის არ არის ჩვეულებრივი მდინარე ქართველი ადამიანისთვის, ხომ? ეს არის დაკავშირებული ჩვენს, ასე ვთქვათ, ეს არის კულტურული ღირებულება პრაქტიკულად. მდინარე თერგი იყო მუზა ჩვენი კლასიკური მწერლებისა და პოეტების. ჩვენ ამ პროექტის განხორციელების შედეგად მდინარე თერგი, რომელზე ბის და ღრიალებს, ესეთი აღარ გვექნება. იქნება ალბათ ნაკადული, შეიძლება ესეც არ იყოს. პროექტის მიხედვით 11 კილომეტრიანი თერგის 8 კილომეტრიანი მონაკვეთი, ანუ მდინარის 90% სადერივაციო მილსადენში და შემდეგ გვირაბში მოექცევა, რაც გარემოს დამცველების აზრით ადგილობრივი ლანდშაფტის და ეკოსისტემის სერიოზულ ცვლილებას გამოიწვევს. ჰესის დასრულება 2014 წლის მაისისთვის არის დაგეგმილი. ამან შეიძლება ისეთი შეუქცევადი პროცესი დაიწყოს ეროზიის ნიადაგების და ფერდობების, რომელიც საცხოვრებლად გახდეს შეუძლებელ ამ რეგიონს. დარიალ ჰესი რეალურად გააქროს დარიალს, ანუ ფაქტიურად დატოვებს მხარეს წყლის გარეშე. ის დაუმორჩილებელი მდინარეა ძალიან ბევრ შემთხვევაში და შეიძლება გამოიწვიოს სერიოზული ეკოლოგიური კატასტროფა იმ ზონაში. გარემოს დამცველთა საგანგაშო პროგნოზებს არ იზიარებს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტრო, რომელიც კომენტარის ნაცვლად გარემოზე ზემოქმედების ანგარიშს იშველიებს. ანგარიში ჰესის ამოქმედების ერთ-ერთ შესაძლო შედეგად კალმახის პოპულაციის შემცირება სახელდება. მდინარე თერგის ჰიდროლოგიურ რეჟიმზე და ნაპირების სტაბილურობაზე ნეგატიური ზემოქმედების რისკი მაღალი არ არის. გადავარჩინო თერგი და დარიალის ხეობა. აქცია ამ სახელწოდებით სტეფან წმინდაში ორშაბათს გამართება. თეატრალიზებული აქციის პარალელურად გარემოს დამცველები დიდი ჰესების წინააღმდეგ ხელმოწერების შეგროვებას განაგრძობენ. ამ დროისთვის 800-მდე ხელმოწერა უკვე შეგროვებულია.